ходиш, нали, като ще представиш, защото, нали, трябва да е на бизнес, ще го зададе там, от. Мога само вид социално месевете центри сахелит, урме с маглу без мога хсенет, хвала с мога хсенет без сис. Прогрес мога хсенет, социално месевете центри, ориете сам за остапут, да, да ме шемдек активурат функционира, взрогрес ежерти там парни, сега на антлевота колебити центри сахартолоши. Центри сахмянова бизнати сахас, сахартолоши, академия уриде, да мога не бити социално ремецнире бебиска витарегас, да, საერთაშორისო აკადემიურ ქსელში ქართული კვლევათა ინტეგრირებას, სოციალურ მეცნიერებებში პროფესიული სტანდარტების დანერგვას და მონაცემებზე დაფუძნებული კვლევის ხელშეწყობას. ცენტრის საქმიანობის ერთ-ერთ პრიორიტეტულ სფეროს ევროკავშირთან თანამშრომლობა, ევროინტეგრაცია და მიმდინარე ასოცირების პროცესის შესახებ კვლევა და აქტიური დისკუსია წარმოადგენს. შესაბამისად, ამ მიმართულებით ჩვენ მრავალ მნიშვნელოვან ღონისძიებას გეგმავთ. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის და მასთან მადაყოვრის მოცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შექმნის კონტექსტში საქართველო განვითარების უაღრესად მნიშვნელოვან ეტაპებს გადის. ამ ფონზე სოციალურ მეცნიერებათა ცენტრში ჩვენ ვიწყებთ საჯარო ლექციათა ციკლს სახელწოდებით საქართველოს ევროპული არჩევანი. მოხარულები ვართ, რომ დღეს პირველი შეხვედრა ამ ლექციათა ციკლის ფარგლებში შედგება სახელმწიფო მინისტრთან, ბატონ დავით ბაქრაძესთან. იგი დღეს ისაუბრებს საქართველოს საგარეო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებზე, განსაკუთრებით კი ევროკავშირთან ასოცირების პროცესზე, ამ თემის პრიორიტეტებზე და მის გარშემო არსებულ გამოწვევებზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით მოგზენებისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის, დიდი მადლობა სოციალურ მეცნიერებათა ცენტრს ამ ინიციატივისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ვახდინოთ ამ საკითხებზე, რაც უკავშირდება საქართველოს ევროპულ არჩევანს. სწორი, მართებული, ობიექტური ინფორმაციის მეტად გავრცელება. ძალიან მიხარია, რომ ბევრი ნაც მოგხვედავ. ეს ინტერესი და თქვენ ზუსტად ის შუამავალი ხართ, ვინც არდა იმ, ასე ვთქვათ, საინფორმაციო და კომუნიკაციის სტრატეგიისა, რომელსაც ვახორციელებთ. ჩვენი სამეცნიერო ჯგუფების სტუდენტები არიან სამეცნიერო კვლევითი ცენტრები, მასწავლებლები, მუნიციპალიტეტის სამშობლები და ასრულებს სწორედ ის ჯგუფები, რომლებიც უფრო მარტივად მოახერხებენ და გაავრცელებენ იმ ღირებულებებს და იმ მარტივულ ინფორმაციას და დაუპირისპირებთ ამას იმ არასწორ ინტერპრეტაციებს, რაც ამთხაროთ ამ საკითხთან დაკავშირებით ხშირად ვრცელდება. ასე ვთქვათ, დავიწყოთ ცოტა ერთი წლის წინანდელი მოვლენებიდან, როცა ხელი მოაწერეთ ასოცირების შეთანხმებას, დოკუმენტს, რომელიც ფაქტიურად მოიცავს საქართველოს პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური ცხოვრების ყველა ასპექტს და ამ მიმართულებით გვაძლევს ძალიან მნიშვნელოვან სამოქმედო დოკუმენტს. იმ ათწლეულების განმავლობაში დაკვირვებული პრაქტიკის საფუძველზე, რაც ევროპულ სახელმწიფოებს გააჩნიათ, შედგა გარკვეული ძირითადი მნიშვნელოვანი და საქართველოზე მორგებული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, რომელიც ხისტად გადმოიცა რაღაც დოკუმენტი საქართველოს, არამედ ეს მოლაპარაკებების შედეგად საქართველოზე მორგებული ძირითადი სამოქმედო დოკუმენტი შემუშავდა ასოცირების დღის წესრიგი, რომლის მარტივებშიც არის გამოკვეთილი ზოგადად პრიორიტეტები, ხოლო ასოცირების ხელშეკრულების ნახმებით განსაზღვრულია ის მიმართულებები და დირექტივები, რომელიც მიზანშეწონილია საქართველოსთვის, რომ განხორციელდეს დროთა განმავლობაში, რათა მოხდეს სრულად საქართველოს საკანონმდებლო ბაზის, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში მოყვანა, ჩვენი პრაქტიკის და კანონმდებლობის აპროქსიმაცია ევროპულ სტანდარტებთან. ეს პროცესი დაიწყო ჯერ კიდევ 1 სექტემბერს, როდესაც ნაწილი, დიდი ნაწილი ასოცირების შეთანხმების ამოქმედდა. დარჩენილი ნაწილი ამოქმედდა მაშინ, რაც ყველა სახელმწიფო მოახდენს მის რატიფიცირებას, დღევანდელი მდგომარეობით 19 სახელმწიფოს აქვს რატიფიცირებული. ეს იმიტომ ხდება, რომ ის ნაწილი, რომელიც ჯერ ამოქმედებულა, უკავშირდება არა მხოლოდ ევროკავშირის
ევროკავშირთან თანამშრომლობას, არამედ ორმხრივ ფორმატში თანამშრომლობასაც ევროკავშირის ქვეყნებთან, ამიტომ აუცილებელია, რომ მათ დასრულებული ჰქონდეთ რატიფიკაციის პროცესი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ოდს გადააჭარბებს და იმედი გვაქვს, რომ ალბათ საბოლოოდ ვერ მოხდება 28 სახელმწიფოს მიერ რიგის სამიტამდე, ასე ვთქვათ, რატიფიცირება, მაგრამ ეს უბრალოდ პირობითი ცნებაა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ ასოცირების შეთანხმებისა უკვე ძალაშია და დაწყებულია მისი იმპლემენტაცია. 1 სექტემბრიდან უკვე ამოქმედდა დოკუმენტი და 4 თვის განმავლობაში საკმაოდ ინტენსიური მუშაობა ჩატარდა ბევრი მიმართულებით. პირველი ასოცირების საბჭო, ეს არის ასეთი ორგანო, სადაც ერთის მხრივ ევროკომისია, მეორე მხრივ საქართველოს მთავრობა, წარმოდგებით ერთმანეთთან და ასე ვთქვათ, განვიხილავთ ასოცირების შეთანხმების შესრულების მიმდინარეობას. პირველი ასოცირების საბჭო ძალიან წარმატებული იყო, საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობის ასოცირების ხელმომწერ სახელმწიფოთა შორის არის ლიდერი ბევრი მიმართულებით და ახლა შევეძები უფრო გავშალოთ საკითხები და ვისაუბროთ ამ თემებზე. ჩვენი აპარატი სწორედ ასე ვთქვათ, ჩვენი დებულებით კურაციას უწევს ერთის მხრივ ასოცირებასთან დაკავშირებით გულისხმობ ერთის მხრივ დოკუმენტის წლიური სამოქმედო გეგმის შემუშავებას და მეორეს მხრივ მისი შესრულების მონიტორინგს. ამდენად შემიძლია ძალიან წარმატებულად ჩაოფასო აქვს საფუძველი ამისთვის 2014 წლის ბოლო 4 თვის მიერ განხორციელებული სამუშაო და რა თქმა უნდა საკმაოდ ამბიციური კარგი დოკუმენტი შედგა 2015 წლისათვის, რომლის იმპლემენტაცია რა თქმა უნდა მიმდინარეობს. ასე ვთქვათ, დასრულებულია ჩვენთან შემოსულია მასალები და პირველი სამი თვის შეფასება მიმდინარეობს. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის მონაწილეობა. ამდენად მინდა, რომ ცოტა უფრო დაწვრილებით ვისაუბრო ამაზეც, იმიტომ რომ ამ მხრივაც ჩვენ გარკვეულად ასე ვთქვათ პირველები ვიყავით აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოებს შორის იმ კუთხით, რომ ჯერ კიდევ პირველი დოკუმენტის შედგენის დროს ჩვენ არასამთავრობო სექტორს გავაცანით ჩვენი სამოქმედო გეგმა, გათვალისწინებული იქნა შენიშვნები. 2015 წლის სამოქმედო გეგმაც შეთანხმდა არასამთავრობოების ჯგუფთან. აქ ერთი ისეთი საკითხია, რომ არასამთავრობოებს, ანუ სამოქალაქო სექტორს აქვს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორუმის საქართველოს პლატფორმა. ამის ბაზაზე უნდა შედგეს ასოცირების ფორმა, ანუ ცალკე ასე ვთქვათ 15-კაციანი შემადგენლობით უნდა ჩამოყალიბდეს ფორმი. მაგრამ ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ არასამთავრობო სექტორსაც აქვთ ხოლმე ერთმანეთთან დაკავშირებით ზოგჯერ ასე ვთქვათ შეუთანხმებელი პოზიციები, რომ არ მომხდარიყო პროცესის გაჭიანურება, ერთის მხრივ ფორუმის გარდა ჩვენ კიდევ ორ ჯგუფს შევხვდით და მათაც შევთავაზეთ, რომ ის პროცესი, რომელშიც ჩვენ ჩართული ვყავთ და გვავალდებულებს ასოცირება ჩართული იყოს ფორუმი როგორც ცალკე ასე ვთქვათ არასამთავრობოთა ჯგუფი, გარდა ამისა კიდევ ორი ჯგუფი ჩავდეთ ამ პროცესში და მათაც მათი ჩართულობა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გამომდინარე იქიდან, რომ როგორც არასამთავრობოები, ისე სახელმწიფო უწყებები პირველად გავდივართ ამ ეტაპს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის და ის, რომ ჩვენ გქონდეს კარგი შედეგები, ეს არის ამ საკითხში ჩართული ყველა მხარის დიდი ინტერესი. გამომდინარე აქედან, ჩვენ პარტნიორები ვართ, იმიტომ რომ არასამთავრობო სექტორი სწორედ ამ დოკუმენტის შესრულების მონიტორინგს ახორციელებს. შესაბამისად, ჩვენ ამ მხრივ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა როგორც სხვა ჯგუფებთან. მიმდინარეობს მუშაობა 2015 წლის პირველი სამი თვის შეფასებაზე, რა მხრივადაც ჩვენი ასე ვთქვათ ჯერ ნედლი სურათი გვაძლევს იმის დასაშუალებას, რომ პროცესები სწორად ვითარდება. თუმცა ალბათ ზაფხულის თვეში უკვე დაიწყება მუშაობა ერთი წლის შედეგებზე არასამთავრობოების ჩართულობით. გარდა ამ პროცესებისა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, როდესაც საკითხი შეეხება ასოცირებას, არის მისი სწორი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ამაში გულისხმება არა მხოლოდ
ასე ვთქვათ, ამ საკითხით დაინტერესებული ვთქვათ არასამთავრობო სექტორი, არამედ აქ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ბიზნეს ასოციაციები, აქ იგულისხმება პროფესიული კავშირები, ანუ ის გაერთიანებები, რომელთა ყოველდღიურ საქმიანობასაც პირდაპირ უკავშირდება ის რეფორმები, რაც გათვალისწინებულია არსებობის შეთანხმების შესაბამისად. ამდენად, აი, ორშაბათს მაგალითად ჩვენი თანამშრომლობა, ჩვენი შეხვედრები, ჩვენი ინფორმაციისა და კომუნიკაციის სტრატეგია უკავშირდება სწორედ ამ თვალსაზრისით ინფორმატულობის სამაღლებას. ჩვენ პირველი წელი ზუსტად ჩარშან შემუშავდა სამწლიანი სამოქმედო გეგმა, კომუნიკაციის სტრატეგია, რომლის პირველი წლის შედგები იყო ძალიან პოზიტიური იმხრივ, რომ შედგა პირდაპირ გზით კომუნიკაცია თითქმის 15000-ზე მეტ საქართველოს მოქალაქესთან, როგორც თქვით, მსგავსი ხასიათის შეხვედრები, ფორუმები, ლექციები და სხვა. 300-მდე შეხვედრა გამართა საინფორმაციო ცენტრმა ევროკავშირსა და ნატოს შესახებ, რომელიც აპარატთან თანამფუნქციონირებს, და მაგრამ ჩვენ მაინც გვაქვს იმის განცდა, რომ ეს მიმართულება საჭიროებს გაძლიერებას. გამომდინარე იქიდან, რომ პარალელურად ჩვენი პროგრესისა მატულობს გარკვეული არასწორი ინტერპრეტაციები იმ თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი ღრმა და ყოველთვის მოწვეული თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმებისა, რომელიც ასოცირების განუყოფელი ნაწილია საქართველოს შემთხვევაში. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად იყოს გაგებული და არ მოხდეს მითებზე დაყრდნობით გარკვეული სკეპტიციზმის გაჩენა საზოგადოებაში ევროკავშირის მიმართ. რა თქმა უნდა, ძალიან პოზიტიური იყო ის ბოლო პერიოდის, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები, რომელმაც აჩვენა ძალიან მაღალი მხარდაჭერა ევროკავშირის მიმართ, მაგრამ ფიქრობთ, რომ ეს მაინც არ არის ძალიან მდგრადი და ასე ვთქვათ, გააზრებული მხარდაჭერა, და ამას საჭიროებს მეტ ინფორმაციულ და მეტ კომუნიკაციას საზოგადოებასთან. ამის საფუძველს მაინც ის გვაძლევს, რომ ეს ბოლო პერიოდის პროგრესი და მონოდინები, რაც უკავშირდება უახლოეს ამიტებს, გარკვეულწილად ახალისებს საზოგადოებას იმისკენ, რომ ხარი დაუჭიროს პროცესებს. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს გადაჭარბებული შეფასება და მოხდეს სწორი გაცვლა, თუ კომუნიკაციისა და ინფორმაციის დასაშუალებებით უნდა მოხდეს მართებული მესიჯების მიტანა საზოგადოებამდე. რა თქმა უნდა, პროცესი ამ თვალსაზრისით ჩვენ ეს პრობლემები გავაცანებთ მთავრობას უახლოეს მომავალში. მოხდება ჩვენი აპარატის გაძლიერება კომუნიკაციის სტრატეგიის დეპარტამენტით, მოხდება საინფორმაციო ცენტრის გაფართოება და ყველა რეგიონში წარმომადგენლობა აქვს იმედი, რომ ეყოლება. ანუ ყოველ შემთხვევაში ეს არის პროცესი, ეს არის გარკვეულ ფინანსებთან დაკავშირებული საკითხი, რომელსაც იმედი გვაქვს, რომ სწორი არგუმენტაციით მოახდენთ ამ საკითხის შეთანხმების და დასტურის მიღებას მთავრობისგან. და გარდა ასოცირების შეთანხმებისა, პარალელურად, რა თქმა უნდა, ის რეფორმები, რაც ხორციელდება იგივე მიგრაციის თვალსაზრისით, იგივე შრომის აუნდებლობის ბალანსირების კუთხით, იგივე შრომის ინსპექციის თუ საზღვრის კონტროლის კუთხით, უკავშირდება ასევე კიდევ ერთ მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომელიც არის ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა. დოკუმენტი, რომელიც პირველი ფაზა, ანუ საკანონმდებლო ფაზა შარშან შემოდგომაზე დასრულდა და რომლის, ასე ვთქვათ, იმპლემენტაციის თვალსაზრისით შემფასებელი მისიები საქართველოში 9 მისია იყო უკვე, რომელთაგან ჩვენ ამ ეტაპისთვის, რაც გვაქვს მიღებული და ნანახი, ყველა მოხსენება არის ძალიან პოზიტიური. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რიგის სამითთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა, მაგრამ დაწყებული პირველი დღიდან, როდესაც ასე ვთქვათ, ამ თანამდებობას დავიშნე, დღემდე ყოველთვის ვცდილობ, რომ სწორი მოლოდინებით, ასე ვთქვათ, არ დავაზიანოთ პროცესი და გავაჩინოთ სწორი მოლოდინები ამ საკითხთან დაკავშირებით. ამ ზოხაროს განცდა იმისი, რომ ვიზო მიმოსვლა შეიძლება მაისის ბოლოდან
დაიწყოს არაქსტორი, რა თქმა უნდა, მიუხედავად იგის სრულების ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რაც უკავშირდება პირველ რიგში კომისიის მიერ სამოქმედო გეგმის დასრულების აღიარებას, რაც კავშირშია როგორც ტექნიკურად შესრულებულ და განხორციელებულ ცვლილებებთან, ასევე გარკვეულწილად დროში ამ პროცესისადმი დაკვირვებასთან. ეს უკავშირდება ამის შემდგომ შესაბამის ინიციატივას კომისიის მხრიდან და რეკომენდაციას, რომ მოხდეს საკითხის გადაწყვეტა, რომელსაც დაჭირდება შესაბამისად პარლამენტის, ევროპარლამენტის გადაწყვეტილება და გამყარება, ამას დაჭირდება სხვადასხვა ამ ჯერად უკვე ევროკავშირის საბჭოში მხარდაჭერა, რომელსაც წინ უსწრებს კორეპერის, ანუ მისიათა ხელმძღვანელების შორის საკითხის განხილვა, ანუ მივალთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე. ეს არის საკმაოდ მოცულობითი ხანგრძლივი პროცესი, რომელსაც დაჭირდება, რა თქმა უნდა, გარკვეული დრო. მაგრამ ჩვენ სწორად უნდა გვესმოდეს, რომ ამ ეტაპზე ჩვენ ვასრულებთ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმას და სწორედ ის არის ის, რის მიღებასაც და რის აღიარებასაც ჩვენ ველოდებით უახლოეს მომავალში ევროკომისიისგან. ეს არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით. კიდევ რამდენიმე საკითხი, რასაც მინდა შევეხვა, პირველი და ერთ-ერთი მთავარი, ხო, ნუ ჯერ თავისუფალ სავაჭრო სივრცეზეც მინდა ვისაუბრო. ეს გულისხმობს ძალიან მნიშვნელოვან, ალბათ ყველაზე მაღალი მსხვილგუნარიანობის მქონე ბაზრისადმი ჩვენს დაშვებას, ბაზარზე ჩვენს დაშვებას, და რომელმაც უკვე პირველი შედეგები მოიტანა, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე შარშან დაფიქსირდა პროგრესი, შარშან დაფიქსირდა ექსპორტის ზრდა იმ ძირეულ პროდუქციაზე, რომელიც უკვე მანამდეც გადიოდა ევროკავშირში, თუმცა იყო დატვირთული შესაბამისი გადასახადებით, ძალიან ღვინო მინერალური წყლები. მაგრამ წელს უკვე პირველი სამი თვის ანალიზი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ზოგადად რეგიონში არსებული არასტაბილური მდგომარეობის გამო 50-მეტი პროცენტით შემცირდა ჩვენი ექსპორტი დსთ-ს წევრ ქვეყნებში, არის, რა თქმა უნდა, იმპორტის შემცირებაც, არის გადმორიცხვების შემცირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ პირველი სამი თვის ანალიზით 21%-ით გავზარდეთ ჩვენი ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე და პირველად სწორედ წინა თვეს, უფრო სწორედ თებერვლის თვეში დაფიქსირდა ევროკავშირი, როგორც ჩვენი ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორი. მანამდე ეს იყო თურქეთი. ანუ უკვე ძალიან თვალნათლივ ჩანს, რომ თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმება უკვე მოაქვს შესაბამისი შედეგი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს უკავშირდება საქართველოში მოქმედი ბიზნესების ხრიდან და წარმოებების მოდერნიზებას, რომ ის იყოს სრულად პასუხობდეს ევროკავშირის და ევროპის მომხმარებელთა ინტერესებს და მათ მოთხოვნებს. გამომდინარე აქედან ჩვენი მთავარი პრიორიტეტები სწორედ უკავშირდება, მათ შორის რეგიონში უკავშირდება სასოფლო სამეურნეო წარმოებების მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას, რათა მოხდეს მათი წარმოების ხაზის მოდერნიზაცია, რომ მოერგონ ევროპულ მომხმარებელს. ეს უკავშირდება იმ ძირითად, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იმ დახმარების, რასაც ვიღებთ ევროკავშირისგან. 14-17 წლებში ჩვენ ვივიღებთ საზრდო პოლიტიკის პაკეტში 410 მილიონ ევროს, ეს არის ძირეული თანხა, რომელსაც რა თქმა უნდა დაემატება მეტი მედისათვის პრინციპით მიღებული კიდევ სახსრები. ჩვენი პრიორიტეტები იდენტიფიცირებულია: ერთის მხრივ ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა, ეს არის საჯარო ადმინისტრირების რეფორმა და ეს არის სოფლის მეურნეობისა და მცირე და საშუალო ბიზნესის რეფორმა და წახალისება. ამათ გარდა მეოთხე პრიორიტეტად ჩარშან დაემატა ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაცია და ჩვენ ვიღებთ მაქსიმალურ მხარდაჭერას სხვადასხვა უწყებები იმისთვის, რომ ეს პროცესები ნაკლებ ტკივნეულად, საუბარია რა თქმა უნდა მგრძნობიარე რეფორმებზე და გვესმის, რომ რეფორმები და ტრანსფორმაციის ეს ხარისხი, რომელსაც ასოცირების შეთანხმების შესაბამისად გადის საქართველო, არის საკმაოდ მოცულობითი. ის უკავშირდება
შეიძლება ძალიან ფართო მასშტაბიან რეფორმებს, მათგან რიგი რეფორმებისაც წლებზე გათვლილი, წელიწადზე და 8 წელიწადზეც კი ზოგი. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს რაც შეიძლება ნაკლებად პიონეული იყოს, როგორც წარმოებლებისთვის, მომხმარებლებისთვის საქართველოში. ნახმარებზე ვისაუბრეთ, ახლა ცოტა კონკრეტულ პროექტებზეც რამდენიმე სიტყვით შევჩერდები. ჩვენ, ასე ვთქვათ, როგორც ერთ-ერთმა ჩემოპოლეგამ თქვა, ნაწილ-ნაწილ ხდებით ევროკავშირის წევრი, ჩვენ გავხდით ევროკავშირის წევრი, შემოქმედებითი ევროპის ფარგლებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მილიარდნახევრიანი ფონდი და პროექტები, რომლებსაც ევროკავშირი ზუსტად ისევე, როგორც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მოქალაქეებისთვის, ასევე გაავრცელებს იგივე მასშტაბით საქართველოს მოქალაქეებზე. საუბარია შემოქმედებით კულტურის, ასე ვთქვათ, მიმართულებით მომუშავე პირებზე და მათ პროექტებზე, რომელიც შესაძლოა წარდგენილი იქნეს ამ თვალსაზრისით. კულტურის სამინისტრო მზად არის, რომ მხარდაჭერა გამოუჩინოს დაინტერესებულ მოქალაქეებს და ჯგუფებს, რომ სწორად მოხდეს მათ მიერ მომზადებული პროექტების წარდგენა შემოქმედებითი ევროპის, ანუ კრეატივ ევროპის ფარგლებში. ჩვენ ძალიან მალე გავხდებით ჰორიზონ 2020-ის წევრი, რაც გულისხმობს სამეცნიერო სფეროში მოქმედი პირების და ჯგუფების მიერ ძალიან ფართო მასშტაბით ზუსტ რიცხვს ვერ გეტყვით, არ მაქვს, ასე ვთქვათ, ზედმეტად არ მაქვს ზუსტ ინფორმაცია, მაგრამ დიდ სახსრებთან ექნებათ ხელმისაწვდომობა კარგი სამეცნიერო პროექტების არსებობის შემთხვევაში. ჩვენ, რა თქმა უნდა, თქვენ ყველაზე კარგად მოიხსენებათ, სარგებლობთ ჰორიზონის, ასე ვთქვათ, შეღავათებით, რაც შეეხება საქართველოს ახალგაზრდების უცხოეთში სწავლას. ეს არის ის მნიშვნელოვანი პროექტები, რაც წელს უკვე წლის პირველ ნახევარში სრულად იქნება ამოქმედებული და საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ ამ მიმართულებით სარგებლის სრულად მიღების შესაძლებლობა. მე მგონი, შეიძლება უკვე რომ გავჩერდე, ცოტა ისეთი მოსაწყენი იყო, მაგრამ იმედი მაქვს, რომ კითხვა პასუხის რეჟიმში უფრო აქტიურ დიალოგში გადავა. ძალიან საინტერესო თემებს შეეხეთ. მე მინდა მოუწოდო დამსწრე საზოგადოებას, რომ აქტიურად ჩაერთონ დისკუსიაში და დასვან კითხვები. გთხოვთ, თუ გნებავთ კითხვის დასვან. ხო, მე მაინტერესებს, ანუ ძირითადი დაბრკოლებები, რომელიც ქართულ პროდუქციას ექნება ევროკავშირის ბაზარზე, რაც, ანუ, ასოცირებს ხელშეკრულების მერე მოხდა ექსპორტის ზრდა ევროკავშირში და რაც არის და რაზეც მუშაობთ იმ ძირითადი დაბრკოლებების, ესე ვთქვათ, აღმოსაფრელად. და კონკრეტულად, ანუ, კიდევ შემდეგი კითხვა, ეს მაინტერესებს სოფლის პროდუქციაზე, კონკრეტულად ფუტკრის, ესე ვთქვათ, ნაწარმზე, რომელზეც იყო საუბარი ცოტა ადრე. ეს იყო თაფლის ექსპორტზე ევროკავშირში, რომელზეც ბოლო ხანებში უკვე აღარაფერი სიახლე არ ისმის და იმანგასთან დაკავშირებით თქვენ თქვით. მადლობა. მადლობთ. პირველი დაბრკოლებებსაც შეეხება, ეს დაბრკოლებები არ არის, ეს უფრო არის მოთხოვნები, რომელიც პრინციპში ნებისმიერ საზოგადოებაში რო იყოს გათვალისწინებული, იგივე, ასე ვთქვათ, სანიტარული და ფიტოსანიტარული ნორმები, ანუ food safety-ის ძირითადი პრინციპები, რომ იყოს დაცული, ის მხოლოდ მისასალმებელი იქნება. შესაბამისად, ჩვენ თანდათანობით მივდივართ ამ მიმართულებით, ვახალისებთ ამ პროცესს. იგივე ერთ-ერთ რეგიონში იყო საუბარი, მაგალითად ზოგადად შევეხები, რომ აქვთ ფინანსები, ასე ვთქვათ, ჭარბი ფინანსები პირველი ექსპორტის პირველი წლებიდან, როდესაც რუსეთის ბაზარი გაიხსნა და აინტერესებდათ რამე მართულებით შეიძლება რეინვესტირება. შესაბამისად, რა თქმა უნდა,
ჩვენი რეკომენდაციითაც, ევროკავშირის რეკომენდაციითაც და სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროექტების დახმარებითაც, სწორედ ინვესტირება და დახმარება უნდა მოხმართეს აი ამ პროდუქციის წარმოების მოდერნიზებას, რათა ის მოერგოს ევროპულ ბაზარზე, ხოლო შედარება უნარიანობის თვალსაზრისით ევროპული და ნებისმიერ სხვა ბაზრის არის ძალიან დიდი, შესაბამისად ეს ის გაწეული ინვესტიცია, რომელიც ნამდვილად აბრუნებს სარგებელს. სოფლის მეურნეობის პროდუქცია სამხრივ ყველაზე კარგად აქვს საქმე, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გარკვეულ წარმოებებს, რაც ბავშვთა წარმოებას სჭირდება აღიარება, მაგალითად ღვინის წარმოება საქართველოში აღიარებულია უკვე ევროკავშირის მიერ და ის თავისუფლად გადის ევროპულ ბაზარზე, მაგრამ წარმოება სხვა დროთა განმავლობაში დაჭირდება აღიარება, რაც გულისხმობს ზოგადად ამ პროცესის საქართველოში სწორად განვითარების ბაზაზე ევროპული მხარის დაგროვებას და შესამჩნევი დასკვნების გაკეთებას. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, სარგებლობს უპირატესობით სოფლის მეურნეობის პროდუქცია, იმიტომ რომ მას აღიარება არ სჭირდება. იქ არის ორი, ერთი ბიოლოგიურად წარმოებული, ანუ ორგანულად წარმოებული და მეორე ჩვეულებრივად წარმოებული პროდუქცია, რომელმაც ყოველთვის შეიძლება და ამის მაგალითები უკვე თვალნათელია ჩვენთვის. ეს არის კივი, სულად ახალი იყო, როდესაც გერმანულ ბაზარზე შევიდა და დღესდღეობით უკვე საქართველო ვეღარ აკმაყოფილებს იმ რაოდენობრივ მოთხოვნებს, რომელიც იმ ერთ კომპანიათა გააჩნია ევროპის ბაზრიდან და უკვე ჩვენი კი სრულად შეიძლება გავიდეს. ეს არის თხილი, რომელზეც ასეთი ლიდერი ვართ ექსპორტის მხრივ. ეს არის ლურჯი ბლუბერი, ლურჯი მოცხარი, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული პროდუქცია და ათობით ათას ჰექტარზე აკაშენებული საზღვრისპირა ზოლში და პირდაპირ გადის ევროპულ ბაზარზე. ანუ ამ თვალსაზრისით სოფლის მეურნეობის პროდუქცია ძალიან იოლად აუღო ამ გამოწვევებს. აი ამ საკითხს მე თვითონაც პირადად ძალიან დავინტერესდი, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან კარგი კულტურა გვაქვს ამ კუთხით. პირველი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც მატებს თან, მაგრამ თან აკლებს ჩვენს თავს თავის ღირებულებას, არის ის, რომ ეს არის ასე ვთქვათ მოუწესრიგებელი და ღია დეალოგებიდან და ღია საშუალებიდან მიღებული თავი, რაც ნიშნავს, რომ იქ ძალიან ბევრი ისეთი სცენარის ან ყვავილის ასე ვთქვათ ნექტარია აღებული, რომელიც ალერგულია და ხშირ შემთხვევებში ეს ნაკლებად იწვევს ინტერესს და არის ძალიან უფრო ინტერესი ევროპული ბაზრიდან არის, როდესაც გარკვეული ფერმის ნაკლებში ხდება ერთი ან ორი კონკრეტულ ასე ვთქვათ კულტურაზე კულტურიდან აღებული თაფლის მოხმარება, ეს უფრო მეტ ინტერეს გამოიწვევს. და მეორეს ხნ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან ეს საკმაოდ ნაკლებ ორგანიზებულია, რატომაც ჩვენი თაფლი ბევრად უფრო ძვირია ვიდრე ევროპული თაფლი. ელემენტარულად ფასი ჩვეულებრივი, აი დავა ასე ვთქვათ შეუიარაღებელი თვალითაც როგორც თქვა ჩანს, რომ ფასი ქართულ ჩვენში და ბაზარზეც კი ბევრად მაღალია ვიდრე ევროპულში და ბაზარზე არის თაფთან დაკავშირებით. ამიტომ რა თქმა უნდა კონკურენცია და მიაღწევა გულისხმობს ფასის ხდებათ კონკურენციას. ალბათ თუ ეს მიიღებს მასობრივ ხასიათს და ერთიან ხასიათს და იქნება დიდი წარმოებები, ეს რა თქმა უნდა ფასის მიღირებულებას დაბლადაძლევს და კონკურენტუნარიანს გახდის. აქვე ბარემ რადგანაც ამ თემას შევეხე ევროკავშირის ერთ-ერთ პროექტზე მინდა გითხრათ, ეს არის ემპარტი, ეს არის ევროპის სამეზობლო პოლიტიკის, ანუ EMP-ის სოფლის მეურნეობისა და რურალური განვითარების პროექტი, რომლის ფარგლებშიც ხდება სწორედ კოოპერაციების დახალისება. ანუ როდესაც საქართველოში გამოცხადდა პრივატიზება, ძალიან მცირე ასე ვთქვათ მიწები დაარიგდა, შესაბამისად მცირე მიწაზე მოყვანილი პროდუქცია ყოველთვის წამგებიანია და ხდება დახალისება, რომ ასეთი მიწების მფლობელებმა მოახდინონ კოოპერაციები, გაერთიანებები და შემდგომ გარკვეული ასე ვთქვათ შეღავათი დაგოგვა შემოდის სოფლის მეურნეობის სამინისტროს თავის თანადაფინანსების პროექტებით, სხვადასხვა კონკრეტული პროექტებით, იქნება ეს დანერგემო მავალი თუ აწარმოება საქართველოში,
რომ წაახალისოს ის წარმოება და თავისი აგროკოოპერაციები, რომ კონკურენტულ არიან გახდეთ ევროპულ ბაზარზე. მოგესალმებით, ისრო მოდაპირეები ვარ მოწვეული ლექტორი სახელმწიფო უნივერსიტეტში, ამავე დროს მუშაობ საჯარო სამსახურში, შერიგებს სამხედრო სამსახურში, სამინისტროში და შერიგებს სამხედრო სამინისტროში. ძალიან საინტერესო და დეტალური და აუცილებელი ინფორმაციები მომდგომარეობს კიდევ ერთხელ. ჩემი კითხვა ეხება აი ინფორმაცია და კომუნიკაციას. თქვენაცნობით ინფორმაციის და კომუნიკაციის სამთავრობო სტრატეგია, რომლის იმპლემენტაციაში ჩვენ ვართ ჩართული და პირადად მგონია, რომ ვიცი თქვენ გაცნობიერებული გქონდათ ეს მუშაობა თამაზე, საჭირო უფრო ეფექტური მიდგომები, მათ შორის როგორც ვიცი ევროინტეგრაციის კომისიაზე თუ საბჭოზე ეს განსხვავდება ეკონომიკური პრემიერის მიერ, რომ გააქტიურდეს უფრო, რომ მოსახლეობას მიეწოდოს უფრო ეფექტურად მესეჯები, უფრო მარტივი მესეჯები და უფრო ყოველსმომცველი იყოს ეს კამპანია. იმიტომ რომ ჩვენ პირად შეფასება, რომ სამინისტროები ამ სტრატეგიის ფარგლებში აკეთებენ იმას, რის გაკეთებაც მათ შეუძლია, მათ მიაჩნიათ სწორად და ეს არ არის თქვა წმინდა პიარული თვალსაზრისით გააზრებული, განუცნობიერებული და ეფექტიანი შეიძლება სტრატეგია, ანუ ისინი თავაზობენ თავის პროდუქტს თქვენ და მე ისინი აკეთებენ ამ იმპლემენტაციას და რა იგებება, ანუ ამ ხრივ უფრო ახალი სტრატეგია ან ახალი ღონისძიებები და აქვე ამასთან კომაში აფხაზებთან და ოსეთთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც მოსაზრებები გქონდა, როგორც ვიცი, მოგონი თქვენ გარდაზიარეთ კიდევაც და აი ამ შესაძლებლობას ვიყენებ ასე თქო ბოროტად, რომ თქვენგან მიიღო ინფორმაცია ამ მიმართულებითაც თუ გეგმავთ, ამათ რა თქმა უნდა ეს თუ გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა. მოდი დავიწყოთ კამპანიით და ასე თქვა საინფორმაციო სტრატეგიით. რა თქმა უნდა, ზუსტად სწორედ ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ ვიგრძენით ამის აუცილებლობა, განსაკუთრებით რეგიონებში, განსაკუთრებით ეთნიკურად უფრო ლინგვისტურად უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, სადაც ხდება თქვა იგივე რუსული საინფორმაციო წყაროების მოხმარება. ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა გააზრებულად, გაუაზრებლად, მიზანმიმართულად თუ მიზანმიმართავად ხდება, ჩნდება აუცილებლობა უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდების. რა თქმა უნდა, სწორედ ამას უკავშირდება ეს ინიციატივები, რომელსაც ჩვენ წარდებით, მათ შორის ევროკავშირის ევროინტეგრაციის კომისიის წინაშე და იურეთ დაპირება, რომ ამ მიმართულებით აუცილებლად გაძლიერდებოდა ჩვენი შემადგენლობა და ჩვენი ძალისხმევა. გარდა იმისა, ეს მხოლოდ სტრატეგიის დეპარტამენტის შეხედვას ან რეგიონებში წარმომადგენლობას არ უკავშირდება, ეს უკავშირდება მოცულობითი კამპანიის წარმოებას, რომელშიც ჩართული იქნება არა მხოლოდ მთავრობა, არამედ ჩვენი მედიგვეობა, რომ ეს იქნება კამპანია, რომელშიც პირველ რიგში ჩვენ მომზადებული გვექნება ძირითადი, ასე ვთქვათ, ადგილად განსაგები და ხელმისაწვდომი მესიჯები. აქ ჩართული იქნება როგორც რეგიონული, ისე საინფორმაციო წყაროების თვალსაზრისით მაქსიმალური დაფარვის საშუალებები და აქ ჩართული იქნება აქტორები ყველა, იქნება ეს მთავრობა, იქნება ეს არასამთავრობო სექტორი, იქნება ეს დიპლომატიური კორპუსი, იქნება ეს ასე ვთქვათ გამოჩენილი ქართველები, რომელსაც მოუწიათ ევროპაში თუნდაც ცხოვრება, მოღვაწეობა, თავიანთ პირად გამოცდილებებს ისაუბრით თუ სხვა თუ სხვა. ანუ ამ მიმართულებით რა თქმა უნდა ვგრძნობთ აუცილებლობას. მეცადგეთ ჩვენმა ანალიზმა გარკვეულად ესეთი სურათი მოგვცა, რომ თუ ადრეულ წლებში ეს კამპანია, ანუ საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ უკვე დიდი ხანია ფუნქციონირებს, ადრე თუ ეს უფრო ემოციური კამპანიის ხასიათს ატარებდა, ეს ბოლო რაღაც პერიოდია ეს უფრო მეტად საინფორმაციო ხასიათს ატარებს. ნუ გამომდინარე საჭიროებებიდან, იმიტომ რომ სწორედ ახლა შევედით, ახლა მოვაწერეთ ხელი ასოცირებას, ახლა გაჩნდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხებზე საუბრის ახსნის განმარტების აუცილებლობა, უფრო მეტად ვიდრე ვთქვათ ემოციურად, ასე ვთქვათ, საკითხის ან მიდგომის აუცილებლობა დადგა, რომ თითოეულ რეფორმებზე უფრო დეტალურად ვისაუბროთ.
როჩის ამთან შეიძლება და ჩვენ ამის საჭიროებას ვუძლობთ, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი ამ მიმართულებით კამპანია უფრო მოსაწყენი გახდა. ამდენად ჩვენ ხედავთ სწორედ იმის აუცილებლობას, რომ გარკვეულად ემოციური და საინფორმაციო ხასიათის კომუნიკაცია გავაერთიანოთ და უფრო ხელმისაწვდომი და ადვილად გასაგები გახდეს მოსახლეობისთვის. ანუ ეს არის ძირითადი, როგორც ხედავთ ამას და ამ თვალსაზრისით სწორედ მნიშვნელოვანია, რომ სამინისტროების ჩართულობა ახსენეთ. ჩვენ უკვე მიღებული გვაქვს პოლისი მიიფერები, ანუ პოლიტიკა, რომ ზუსტად დავინახოთ წლების განმავლობაში, ვინ როგორ ხედავს განვითარებას, იმიტომ რომ რეფორმები, რომელიც ახსენეთ და განსაკუთრებით კი ნეული რო არ ვთქვათ, გრძნობიარე რეფორმები, უკავშირდება 3-5 წლიან რეფორმებსაც, ცვლილებებსაც, გარკვეულწილად თუ დროში არ გვაქვს კარგად ამახული, ვერც მისი კომუნიკაცია დაინტერესებულ უცხოებთან, იქნება ეს ბიზნესი, იქნება ეს ისეთი მომხმარებლები, ვერ მოხდება. სწორედ ამიტომ უკვე მიღებული გვაქვს მსგავსი პოლისი პოლიტიკის დოკუმენტები და ამაზე მორგებით მზადდება შესაბამისი საინფორმაციო მასალა საზოგადოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც რა თქმა უნდა მე ვირად გამორჩა ჩემი საუბრის დროს, ეს არის ჩვენი ნაფხაზი და ოსი თანამემამულეების ჩართულობა. ზოგადად მნიშვნელოვანია ის, აღინიშნოს რომ ყველა ის დოკუმენტი, რომელსაც საქართველო იღებს და უერთდება და იღებს ლაშქრის გეულობას შესრულებაზე, ვრცელდება საქართველოს სრულ ტერიტორიაზე. ეს უკავშირდება მათ შორის იმ პროგრესს, რომელსაც ჩვენ მივახცევთ ევროინტეგრაციის კუთხით და იმ სარგებელს, რომელსაც საქართველო მიიღებს, უნდა გავრცელდეს და ვრცელდება საქართველოს სრულ ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა გამომდინარე იქიდან, რომ ფიზიკურად აემეურისტიქციის განხორციელება ვერ ხერხდება ოკუპირებულ რეგიონებში. ჩვენ ამის გათვალისწინებით გვაქვს სხვადასხვა პროექტები, რომლის ფარგლებშიც ჩვენ გვაქვს და ვიღებთ ჩართულობას ევროკავშირისა და საერთაშორისო საერთაშორისო აქტორების მხრიდან, იქნება ეს გაეროს განვითარების პროგრამა თუ სხვა, რომლებიც გარკვეულწილად იმ მნიშვნელოვან პროექტებს, რასაც ვთქვით, რომ მნიშვნელოვანია ჩვენი თანამემამულეობისთვის, მის განხორციელებას ახდენენ, როგორც საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე ორივე მხარეს, ასევე უფრო ღრმად თვითონ ოკუპირებულ რეგიონებშიც. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან დიდი მითხნიანი წვეთის შემდეგ პირველად შედგა სტრატეგიული დიალოგი ევროკავშირთან რამდენიმე კვირის წინ. უბრალოდ ეს დახურული სხდომა იყო და უფრო მეტ დეტალებზე ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრებ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ იმ ანექსიური პოლიტიკის გათვალისწინებით, რომელიც თვითონ რეგიონებში, ოკუპირებულ რეგიონებში ძალიან დიდ წინააღმდეგობას აწყდება, ანუ რუსეთის ანექსიური პოლიტიკის აგრესიის და ამ აგრესიულად წარმოებული ანექსიური პოლიტიკის გათვალისწინებით, ეს კიდევ უფრო მეტად ზრდის ინტერესს იმ პროცესებისადმი, რაც ხორციელდება, იმ პროგრესისადმი, რაც უკავშირდება საქართველოს ევროპულ პერსპექტივებს, და ამ თვალსაზრისით ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. მადლობა, გიორგი ბატონიშვილი. ბატონო, თქვენთან შეგვიხმობთ, უფრო შიდა ევროპული სამეურნეო და როგორც ჩვენ ვიცით, სამბოლო დროს ევროპაში დამოკიდება ურთიერთთან მიმართულება და ურთიერთმომართულება, როგორც აღწერილია პირი და საფრანგეთში კი ბედანი და მისი მომხრე. რამდენი სახიფათო არის ამგვარი პარტიების, ანტიევროპული პარტიების და ევროსკეპტიკური პარტიების გამიერება, რამდენი შეიძლება თქვენზე გავყვეთ საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესზე, ზოგადად თუ ჩვენ ვფიქრობთ რამე სამიმართულო. მაგრამ სკეფსისში, რომელიც საზოგადოებებში
შეიძლება ამ თვალსაზრისით სამწუხაროდ ისეთ ევროპულ დემოკრატიებში როგორც საბერძნეთია, საფრანგეთია, ნებავთ ფინეთია, დანია, ჰოლანდია, უდრამემარჯვენე უფრო მეტად იმ სახელმწიფოებში, რომლებიც ჩრდილოეთით არიან განლაგებული, მოდით ესე ვთქვათ, ან რომლებიც ეკონომიკურად უფრო წარმატებულები იყვნენ და უდრამემარცხენეების გაძლიერება იმ სახელმწიფოებში, რომლებიც ეკონომიკურად ნაკლებ წარმატებული და უფრო მეტად ევროპული დახმარების მიმღები ქვეყნები იყვნენ ბოლო პერიოდში, ადებს და აჩენს ზოგადად სკეფსის თვითონ ევროკავშირის როგორც პროექტის მიმართ. ეს უფრო მეტად გამოხატავს ალბათ იმ დამოკიდებულებას, რაც საზოგადოებაში არის და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაციის სტრატეგია, რაზეც ჩვენ ქვეყნში ვიცაუბრობთ, რომ სწორად იყოს მართული თავად ევროპელი ლიდერების მხრიდან. ბოლო ორი წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი, უფრო ერთი წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი მიმართულება გახდა მათი ყურადღება ძალიან მნიშვნელოვან ძილად ექცევა იმას, რომ მსგავსმა ტენდენციებმა, რომელიც არ პასუხობს დემოკრატიის ძირითად პრინციპებს, მათ შორის ის ეხებოდა იგივე ფინეთში, იგივე სხვა ქვეყნებში ულტრამემარჯვენე, ასე ვთქვათ, ლოზუნგებს, რაც პირდაპირ წინააღმდეგობაში იყო მათ ზოგადად ევროპულ ღირებულებებთან და პრინციპებთან, რომ ამან არ მოიგიდოს ფეხი. შესაბამისად, პროცესები ამ ეტაპზე, რაც შედეგად მოყვა საბერძნეთში არჩევნებს, როდესაც გაიმარჯვა სირიზამ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულწილად ევროკავშირი, მიუხედავად წინა საარჩევნოდ გაკეთებული გულისხმობ უტრამემარცხენე პარტია სირიზას მიერ წინა საარჩევნოდ გაკეთებული საკმაოდ რადიკალური განცხადებებისა, დღესდღეობით უფრო მეტად, სულ უფრო მეტად და მეტად ექცევა ძირითად ევროპულ ხალხში. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძირეული საკითხი იყო სანქციების თემა, რომელზეც ფიქრობ, რომ ერთ-ერთი უდიდესი და უმნიშვნელოვანესი მიღწევა ევროკავშირისა იყო ერთიანობის შენარჩუნება ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც მოხერხდა. გამომდინარე იქიდან, რომ მთავარი კონტრა ინსტრუმენტი სწორედ, როდესაც საკითხი ეხება საერთაშორისო სამართლის პრინციპების დაცვას, ევროპული ღირებულებების დაცვას და ამ თვალსაზრისით იმ დაპირისპირებას, რაც არსებობს ევროკავშირსა და რუსეთს შორის, სწორედ უკავშირდება ერთიანობის ან არსებობას ან მისი მორღვევისადმი მცდელობას რუსეთის მხრიდან. ამის განცდა და ამის აღქმა, რა თქმა უნდა, ევროპაში ძალიან გაძლიერებულია ბოლო პერიოდის განმავლობაში. შესაბამისად, ძალისხმევა ხმარდება სწორედ ერთიანობას, რომ ეს ერთიანობა იქნება შენარჩუნებული და ჯერჯერობით ამ თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ერთი კვირის წინ ფინეთში მეორე ადგილზე გავიდა ულტრამემარჯვენე ჭეშმარიტი ფინელების პარტია, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ იქაც მოხერხდება ცენტრისტების და მემარჯვენეების მიერ, ანუ ცენტრისტების და კონსერვატორების მიერ, ასე ვთქვათ, კოალიციის შექმნა და თავიდან იქნება არიდებული ულტრამემარჯვენე ტენდენციები, რომელიც სამწუხაროდ საზოგადოებაში მზარდია დაწყებული 2009 წლიდან, ანუ იმ ფინანსური პრობლემებიდან, რომელმაც დაიწყო ეს გარკვეული ტენდენციები, დაიწყო ფინანსურად ძლიერად მყოფი სახელმწიფოები და მიმდინარე მიწითიც დაიწყო ფინანსურად ძლიერად მყოფი სახელმწიფოების დახმარებით გამოწვეული უკმაყოფილება საზოგადოებაში, რაზეც პოპულისტმა პარტიებმა დააგროვეს გავლენის საარჩევნო უფლებები და ის პროცესი, რაშიც შევიდა ესპანეთი, პორტუგალია, საბერძნეთი, განაპირობა პირიქით მემარცხენე პოზიციების გაძლიერება ამ სახელმწიფოებში. თუმცა ძალიან ტრაგიკულად ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, არ მეჩვენება სიტუაცია, გამომდინარე იქიდან, რომ მიუხედავად
მზარდი ტენდენციებისა ჯერჯერობით მაინც პროცესები ნორმის პარადოქსში მიმდინარეობს ყველა მიმართულებით. მოგესალმებით. ჩემი კითხვა შეეხება აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებს, როგორც ვიცით, არსებობს პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმი, ეგრეთ წოდებული IPMR, რომელიც მეორდება რამდენიმე ოკუპირებულ ტერიტორიებზე და აფხაზეთის მაშინდელი წარმომადგენელი ტუშკევიჩი იყო პროცესზე და აპელირებდა, რომ ეს იყო არაობიექტური მექანიზმი და ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგ: რამდენად უნდა ველოდოთ მომავალში აი რა შეიძლება მეტი სადამკვირვებლო მისიების ყოფნას ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რა მექანიზმები ემსა ეს ეგრეთ წოდებული უცხოსავი ოკუპაცია შემოჩერეთ. მადლობთ. ესე იგი, პირველ რიგში საერთაშორისო მისიები 2008 წლის ომის შემდეგ თანდათანობით რუსეთის საერთაშორისო ორგანიზაციებში ეს პოლიტიკის შედეგად აღიარდა, არც ეუთოს მისია დარჩა ცხინვალის რეგიონში და არც გაეროს მისია აფხაზეთის რეგიონში. გამომდინარე აქედან დღესდღეობით ერთადერთი მისია საერთაშორისო, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე არის, არის ევროკავშირის მონიტორთა მისია, რომლის მოვალეობებში, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია მათ შორის ოკუპირებულ რეგიონში არსებული ვითარების შესახებ რეპორტინგი წევრ ქვეყნებთან, რისი განხორციელების საშუალებასაც არაძლევს რუსეთის მხარე და არაძლევს მათ მიერ მართული საოკუპაციო რეჟიმი. შესაბამისად, ჩვენი ინფორმაცია ევროკავშირის მონიტორთა მისიის ინფორმაცია შემოიფარგლება ძირითადად საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ვითარების შესახებ რეპორტინგით. რაც შეეხება კონკრეტულად IPN-ს, ეს არის ძირითადად ორი მიმართულება, რაზეც შენების მოლაპარაკება და რაუნდი იმართება და ამ თვალსაზრისით არმედა ჩემს ასოციატიურის დიქციას გამოცდას, მაგრამ იმ ინფორმაციას, რაც ძალიან საჯარო იყო, გავიმეორებ არის ის, რომ ორი მიმართულება, ერთი ეს არის ინციდენტების პრევენციის მექანიზმი, ანუ IPRM, რომელიც სასურველია, რომ მეტი ინტენსიურობით გაიმართოს, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი ძალისხმევის მიუხედავად არ იმართება, რომელიც ჩართულია ევროკავშირის მონიტორთა მისია, მათ შორის. ხოლო მეორე მიმართულება ეს არის იძულებით აგენაცო პირთა ეს დაბრუნების საკითხი, რომელიც საერთოდ სამწუხაროდ შენის მოლაპარაკებათა რაუნდის დროს არის მთავარი თემა, რომლის დროსაც სამწუხაროდ რუსეთის დელეგაცია, ისევე როგორც მიმართული დელეგაციები ტოვებენ დანას. შესაბამისად, ამ თვალსაზრისით გარღვევას ახლოს მომავალში ამ თვალსაზრისით დავანდალოთ, თუმცა არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები, რომლებიც სამთავრობო დონეზე განიხილება და რომლებიც გულისხმობს ჩვენს მეტ ჩართულობას ოკუპირებულ რეგიონებში, რომლის შესახებაც შეიძლება მხოლოდ შემდეგ ვისაუბროთ, როდესაც განხორციელდება. საქართველოს საზოგადოების საქმეთა ინსტიტუტის სტუდენტი საუბრობსიდან. მე მაინტერესებს ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული რა რისკები არსებობს და სახელმწიფოს რა ფერკეტები გააჩნია თქვათ ამ რისკების შესამცირებლად. თქვენ გულისხმობთ უვიზო რეჟიმის აუყვადობის შემდგომ არსებული რისკები თუ ეხლა და გამოწვევებთან არის დაკავშირებული ზოგადად ამ დოკუმენტის მიღება ან ამ პროცესის აკონცენტრირებული რისკები. ხო, შემდგომი რისკები კი ბატონო. შემდგომი რისკებს რაც შეეხება არ მაქვს ანცა რომ როგორც კი ვიზო რეჟიმი შემოვა ახლა საქართველოს ადგება და გავაკეთებდა და მეერად არ ვფიქრობ რომელიც ასე მოხდება. მეორე საკითხთან დაკავშირებით, ანუ როდესაც ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციაზე ვსაუბრობთ, ჩვენ
უნდა გვესმოდეს რომ საუბრობთ თავისუფალი გადაადგილების საშუალების შექმნაზე ჩვენი მოქალაქეებისთვის. რას ნიშნავს ეს? ის პროცესი, რაც თვითონ სამოქმედო გეგმის შესრულებას უკავშირდება და ის ძირითადი გამოწვევები, რაც დაკავშირებულია და მოთხოვნები, რაც დაკავშირებულია მიგრაციის პოლიტიკის, საზღვაო პოლიტიკის რეგულაციის, საქართველოს შემოწმების, მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იყო და ზოგადად ეს ამ თვალსაზრისით ძალიან პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება იქნება რეგულირებისას. სულაც აეჭირა მხარი ანტიდისკრიმინაციო კანონმდებლობას საქართველოს პარლამენტის მიერ. ეს პროცესები თავისთავად არეგულირებს რამდენიმე მიმართულებას, რათა უკონტროლოდ არ მოხდეს მსგავსი და არ გაჩნდეს მსგავსი, ასე ვთქვათ, მისწრაფებები, რომ ვიღაცამ დატოვოს ქვეყანა და დარჩეს უცხოეთში, როგორც თავშესაფრის მაძიებელი. უფრო და შევეცდები, უფრო დავაკონკრეტურად გულის. ჯერ დავიწყებ იმით, რომ იმ კონკრეტულ შემთხვევებში, როდესაც სადაც ვყავს ჩვენ დიდი რაოდენობით არალეგალურად მცხოვრები მოსახლეობა, მაგალითად საბერძნეთში, სადაც მე მომწიავა წელწად ნახევრის განმავლობაში მოჩათ მუშაობა, ფიქრობ, რომ საბერძნეთთან მიმართებით საერთოდ პრომეტად შემცირდება ჩვენი ქართველების რაოდენობა საბერძნეთში, ვიდრე გაიზრდება. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან დიდი რაოდენობით საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იქ უკანონოდ არიან, რომლებმაც მხოლოდ სავიზოში და არის თავიზოზე და სხვა ინგასებული ნამარები არ განხორციელებენ, ისინი უბრალოდ რაღაც ეტაპზე მაშინ, როდესაც ფიქრობენ ქვეყანაში დაბრუნებას, შიშობენ, რომ თუ დაბრუნდებიან და გარკვეული პროცესები არ გაამართლებს, მათ მოუდის შემდგომ, მათ მოუწევთ ხელახლაი ამ მტკივნეული პროცედურის გავლა, რაც თავიზოზე გაიარეს, ვინ როგორ და ვინ რა გზით მოხდა ქვეყანაში ხო გააჩნია. და აქედან გამომდინარე შეშინებულები არიან, რომ დატოვონ საბერძნეთში და დაბრუნდნენ უკან. ამიტომ პირველ რიგში მათთვის, იქ ცხოვრები 150,000 ქართველისთვის, ეს იქნება შესაძლებელი, რომ დაბრუნდეს საქართველოში 10 და 15 წლის შემდეგ, რაც ისინი იქ არიან. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ გარკვეულ ეტაპზე მათთვის დამაკმაყოფილებელი არ იქნება, თქვათ, ის მდგომარეობა, რომელიც თუნდაც მათ რაიონში, მათ სოფელში შეიძლება მათ დახვდეს და ის შესაძლებლობები, რაც შეიძლება მათ ქვეყანაში გაუჩნდეთ, ამის გათვალისწინებით, ასე ვთქვათ, შემდგომ გადაწყვეტონ და ქონდეთ ეს თავისუფლება. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ საუბარი შეეხება არა სწავლის და მუშაობის უფლებას ევროპაში, არამედ ჩვენ საუბრობთ სამთვემდე ვადით ქვეყანაში ვიზიტის შესაძლებლობაზე. აი, ამერიკის შტატებმა ძალიან საინტერესო პრეცედენტი დაუშვა და ყოველთვის, როდესაც ვიზას გასცემს, გასცემს აღწნიან ვიზას. რატომ? იმიტომ, რომ მათ სჯერათ, რომ როდესაც ადამიანს აქვს შესაძლებლობა თავისუფლად დაბრუნდეს, ის არ დაარღვევს აი ამ რეჟიმს და ის დაბრუნდება ქვეყანაში, რომ იმ სამითვის ვადაში, რომ არ დაარღვიოს ეს რეჟიმი. ეს ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ მოკლევადიანი პერიოდით იქნება უვიზომი მოსვლა, თავისთავად უფრო გაიოლებული იქნება იქ სწავლის უფლების თუ მუშაობის უფლების მოპოვების შესაძლებლობა. შესაბამისად, თუ საჭიროება იგივე გერმანულ, იგივე სხვა ქვეყნის მაზრებზე იქნება, თქვათ, ქართველი მუშახელი, სადაც მათ ექნებათ უფრო იოლად ამის მიღწევის შესაძლებლობა, ხო, თუ ეს შესაძლებლობა მათ ვერ იპოვეს, ის, რომ მათ ექნებათ თავისუფალი გადაადგილების უფლება ისევ ამითვის შემდეგაც, თუ ექვსთვის შემდეგაც, ეს უკვე აძლევს მათ იმ თავისუფლებას, რომ არ დაარღვიონ და იმის წამახალისებელი საშუალებაც, რომ არ დაარღვიონ ეს არსებული რეჟიმი, იმიტომ რომ მომავალში ქონდეთ კვლავ კიდევ ერთხელ ის ან დაბრუნების უფლება. ანუ სამართლებრივად ეს მათ მეტად მოაქცევს და მეტად წაახალისებს, რომ სამართლებრივ რეჟიმში მოექცეს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ აი საბერძნეთი ვახსენე და საბერძნეთში მაგალითად არსებული ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით თითქმის განახლდა საქართველოს, თქვათ, იგივე ქართული საქართველოს მოქალაქეებისთვის ანასწავლება. ამის გათვალისწინებით, რომ ჩვენთან განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში არსებობს ძალიან დიდი სპექტრი ახალი გამოწვევებისა, იმისა, რასაც თქვათ, იგივე ჩვენი ემიგრანტები იქ დაეუფლენ, იქნება ზუსტად თაფლის
წარმოება იყო ნახსენები იქნება ეს სოფლის მეურნეობის წარმოება იქნება ეს ყველი სხვა გადამამუშავებელი საწარმოებები ზეთის ხილი გახდა ახლა პოპულარული განსაკუთრებით აჭარის რეგიონში და პულის რეგიონში ანუ მათ იქნებათ არსებული შესაძლებლობების თავად და მეტად გამოყენების შესაძლებლობა და წამახალისებელი ფაქტორები რომ დარჩნენ ქვეყანაში. რა შეიძლება თავშესაფრის მაძიებლებს ის კანონმდებლობები რომელიც ჩვენთან მიღებულია სწორედ ემსახურება იმას რომ მათ არ კონდეთ შესაძლებლობა რომ იცრუონ ან მოიტყონ როდესაც ევროპის ქვეყანაში ჩავლენ. ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი მაჩვენებელი რეადმისიის უნიკალური შეიძლება ითქვას მსოფლიოში 97% შემთხვევაში სადაც აპლიკაციას სწორად არის საჭიროსაჭი ხდება პირიდენტიფიცირება რომელიც დაკავებულია ევროპაში და ჩვენ მიღებთ ავადმყოფობას მის დაბრუნებას. ამ თვალსაზრისით თუ ის არის თავშესაფრის მაძიებელი, თავშესაფრის მაძიებელი ჭირდება გარკვეული საფუძველი. სწორედ ამ საფუძვლებს ასე ვთქვათ არწმევს ის ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა რომელიც საქართველოში არსებობს, რომ მათ არ შეიძლება გარკვეული მიღება რომ აი ვთქვათ ჩემი რელიგიური წარმომავლობის გამო მე დავიჩენ საქართველოში მაშინაც გამართული გამართულება ან მართულებით იგივე შეხედულებები, იგივე სხვა საკავშირო ცნებები სწორედ ამაზეა მიმართული და შესაბამისად ეს პროცესი და სამოქმედო გეგმა ემსახურება იმას, რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნება მიღებული ეს არდაემსგავსი სტიქიურ მოვლენას და იყოს მეტად რეგულირებული. მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ორი მაქსიმუმ სამი კითხვა კიდევ მივიღოთ. ქავტა მარინა ფრანეთ შემდეგ. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ძალიან საინტერესო პრეზენტაციისათვის და კითხვებისათვის. მე ვარ მარინა ჩიტაშვილი, რუსთავის ფონდის გენერალური დირექტორი. ჩემ შეკითხვა ახლა მადლობდავით ძალიან მარტივს აკითხს. აი მოქმედების სამოქმედო გეგმას ჩვენც როგორც ერთ-ერთი სიტი ვავსებთ და შემდეგ. და პარალელურად აქვს ძალიან მარტივი კითხვა. თუ ასოცირების ხელშეკრულებაში ძალიან რომ ყველაფერსა და განვითარების კუთხით და მეცნიერების კუთხით ჩვენ უნდა გადავიდეთ ევროპულ რელსებზე, ასეთ შემთხვევაში შეფასება თუ რამდენად ეფექტიანად ხარჯავთ ფულს როგორ და რანაირად ემყარება გარკვეულ კრიტერიუმებს და არსებობს გარკვეული მატრიცები, რომელიც შეფასებას გვიწევს და სამწუხაროდ არც სტატისტიკა, არც არაფერი ამდაგვარი ჩვენ არ აქვს და მაგრამ მაინტერესებს სამთავრობო პოლიტიკა, როდის გადავალთ, რასაც ქვია hands on იმ რეგულაციების ამუშავებაზე, თუ ეს იქნება ინიციატივა კონკრეტული საჯარო სამართლის იურიდიული პირების, იმიტომ რომ მართალია დღეს გიწავებით, რომ 10 წელიწად ევროკავშირი არ დაიყოს დაფარტებას, ეს არ არის პრობლემა, 10 წელი ძალიან ცოტა დრო არის იმისათვის, რომ ყველაფერი ავაწყოთ კარგად. მე მაინტერესებს უბრალოდ ეს ტექნიკური განხორციელების თვალსაზრისით. ევროპასთან დაახლოება და ის, რასაც ამოქმედება ქმნია ევროპული მექანიზმების, იქნება რაიმე ესეთი დიდი გეგმა, რომელსაც მიყვებით, თუ ეს იქნება მაინც უფრო აწყობილი, იმიტომ რომ მოგახსენებათ, რომ სტატისტიკის რეალური ამუშავების გარეშე და ეფექტიანობის კრიტერიუმის ამუშავების გარეშე, ალბათ კიდე ადგილი 12 წლის შემდეგ არ არის მოხსნეს. მადლობთ. დიდი მადლობა. რა შეეხება ეფექტურობას ან თვალსაზრისით დავეწყებ ჯერ ჩვენ ეხლა სწორედ ვმუშაობთ იმაზე, რომ კონდეს ინდიკატორების გარკვეული სქემა, რომლითაც მოხდება ზუსტი შეფასება რაოდენობრივად და პროცენტულად ანუ რიცხვებში იყოს შესაძლებელი იმის დათვლა თუ რა გაკეთდა და რა განხორციელდა. შეიძლება რა პერიოდში და როგორ დავახლოთ სრულად თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია ასოცირების შეთანხმება იმ ფორმით როგორიც ჩვენ გამოგვეცა აქტიურად მოიცავს 80%-ზე მეტს იმ დოკუმენტებისა და იმ რეგულირებისა რომელიც ჰქონდათ იგივე ბალტის ეს რუმინეს წევრობის ხელშეკრულებაში. ანუ ეს ძალიან მოცულობითი დოკუმენტია და აქტიურად გამზადებს მაქსიმალური ასე ვთქვათ პროგრესისთვის. ამიტომ ასოცირებით განსაზღვრული დირექტივები და ის ვადები, რაც განსაზღვრულია, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს განცდა და სურვილი, რომ და პრინციპში განწყობას თავრობ
არის და ყველა აში ჩართული ამ პროცესში ჩართული სხვადასხვაობის არის ის რომ ის ვადები თუ არა ვადრე არამედ გათვალისწინებული და განსაკუთრებულ ვადებში მოხდეს მათი განხორციელება და შესრულება. ყოველთვის ყველა რეფორმას მოიხსენებთ ყავს თავის მომხრე თავის მოწინააღმდეგე. ყოველთვის რეფორმა რომელიც თქვენ შეიძლება იყოს მომხმარებელს გათვლი და აზიანებს ბიზნესს, ყოველთვის იწვევს ბიზნესის უნაყოფილებას და პირიქით. შესაბამისად ის რომ თუნდაც ზოგიერთი რეფორმა განხორციელდეს დროზე ადრე იწვევს ხოლმე ანუ ისეთ შემთხვევაში მეტად აფექტი ყველაზე მეტად ვისაც ეხება არა პოზიტიური კუთხით მათ უკმაყოფილებას, მაგრამ განწყობა არის ერთ მნიშვნელოვნად ისეთი, რომ ეს პროცესი უნდა წავიდეს არსებული გეგმის ან მასის სწრაფი ტემპით. ასევე ინდიკატორებთან და განხორციელებასთან დაკავშირებით გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უწევთ ამ პროცესს მონიტორინგს, ეხლა მუშაობთ ლიტოლებთან ერთად, ძირითად განზრახულებათა უქმით, რაღაც მსგავსი უკვე შემუშავებული მოქვს, რომ ქონდეს ელექტრო პლატფორმა, რომელზეც მოხდება მთლიანად ყველა სამინისტროების მიერ განსაზღვრული ბნაგის ვალდებულებების შესრულების ვიზუალიზაცია მოხდება და ეს გაგვიადვილებს ჩვენს მონიტორინგის და მათაც კოლეგების თუ მათი მუშაობის პროგრესის ჩვენების საშუალებას. მოგესალმებით, ლევან ნიკოლაევიჩი, საქართველოს უნივერსიტეტის ეროვნული კვლევების დეპარტამენტი. ბატონის უნივერსიტეტის მძიმე დაბრუნების კომიტეტის თემას მაინტერესებს რა კონკრეტული სარგები, რა კონკრეტული სარგები თვალისწინ ავსტრიის შეკრება და სხვა ინტეგრაციული პროცესები კონკრეტულ ტერიტორიებზე ცხოვრებ მოქალაქეებისთვის და იმის გათვალისწინებით, რაც მიმდინარე ნეგატიური პროცესების გათვალისწინებითაც მიმდინარეობს რეგიონებში იქნება ეს პრობლემა. დედაცის პროცესი თუ გაფორმებულებად ხეშეკურები რუსეთის მეროვლების თავისი არსის ძინააღმდეგობრივი ავსტრიების შესახებ ხეშეკურებასთან რამდენად უნდა ველოდეთ იმას, რომ ავსტრიის შესახებ ხეშეკურება და ეს სარგებელი იქნება ეფექტური საბოლოოში კომპიუტერის მოგვარების მიმართულებით. ესე იგი არა მარტო ავსტრიების შეთანხმებასთან დოკუმენტი არის ძინააღმდეგობაში მოხდის ყველა საერთაშორისო ნორმასთან რუსეთის მიერ თავად ნაკის არაერთ ვალდებულებასთან და არაფერი საერთო საერთაშორისო სამართალთან არ გააჩნია. ამდენარი აქედან რა თქმა უნდა ის დინამიკობაში ასოცირების შეთანხმებასთან, რა თქმა უნდა ის არა მარტო ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული სამართლებრივი რეჟიმი, რომელსაც რუსეთი აყალიბებს ამ რეგიონებში, არამედ ზოგადად პოლიტიკა და მათი განხორციელება რეგიონში ეწინააღმდეგება იმ პროცესებს, რომელსაც ჩვენ უკავშირებთ ჩვენს თანამოქალაქეებისთვის არსებული სარგებლების გაზიარების კუთხით, მაგრამ მაგალითად თქვით რა რომელი კონკრეტული სულიერ კონკრეტულია იგივე ვიზების ლიბერალიზაციის მიღწევა და ის სარგებელი, რომლითაც საქართველოს ბიომეტრიული პასპორტის მფლობელი მოქალაქეები ისარგებლებენ, რომელიც რა თქმა უნდა გავრცელდება ჩვენს თანამოქალაქეებზე, რომლებიც ამის სურვილს გამოთქვამენ. მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ყველა კონფლიქტი უნიკალურია, ინდივიდუალურია, განსხვავებულია ერთმანეთისგან, მაგრამ რა თქმა უნდა კარგო ასე ვთქვათ პარალელის გავლების საშუალებას გვაძლევს, რომ თუნდაც ნესტის პირეთში, მას შემდეგ რაც მოლდოვა მიაღწია უზომო მოსვლას, ნესტის პირეთიდან იქ მაცხოვრებელი 300,000 მოქალაქიდან 85,000-ზე მეტმა უკვე აიღო მოლდოვას მოქალაქის პასპორტი. და ზოგადად, როდესაც საუბარი იყო, აი კითხვა იყო, რომ თქვათ, რამდენად შეიძლება გამოწვევები არსებობდეს მოლდოვას მაგალითი სწორედ იმის დასტურია, რომ ამ თვალსაზრისით საკმაოდ მშვიდ და წარმატებული გარემოში მიმდინარეობს ეს პროცესი და არანაირი სტიქიური ისინი გამოვლინებები მას არ ჰქონია. რაც შეეხება კონკრეტულად რა შეიძლება, რა შეიძლება ეს უკავშირდებოდეს გარდავლის, ეს არის როგორც გითხარი, ჩვენ საქართველოს შემომავალი დახმარებების თითქმის 1/4 უკავშირდება სოფლის მეურნეობისა და მცირე და საშუალო ბიზნესის წახალისებას. ეს რამდენად, როგორი ფორმით და
საშუალებებით მოხდება და მიეწოდება, მოხდება ამის მიწოდება ჩვენი მოქალაქეებისათვის ოკუპირებულ რეგიონებში. ეს კიდევ მეორე დამატებითი გამოძრავა, მაგრამ განკვალებადი გამომდინარე იქიდან, რომ როგორც გითხარით, საერთაშორისო საერთაშორისო ორგანიზაციები ამ თვალსაზრისით თავიანთ ასე ვთქვათ მონაწილეობას აგრძელებენ. თქვენ იცით, რომ ჩვენ სამედიცინო კუთხიდან ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები გვაქვს, მათ შორის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ არსებული ჰოსპიტალების კუთხით, რომლითაც სარგებლობენ ჩვენი ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები თანამოქალაქეები. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც ჰეპატიტთან დაკავშირებით გაჩნდა გუში, რომელიც უკავშირდება ქვეყნის მასშტაბით ამ დაავადების ელიმინაციას, ანუ მის აღმოფხვრას სრულად, რა თქმა უნდა, ასევე გავრცელდება ჩვენს თანამოქალაქეებზე. ეს ვარცხილებში თამამას არ უკავშირდება, მაგრამ ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ინსენტივია ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ეს საკითხი ევროკავშირთან სხვადასხვა ფორმატში განიხილება და ძალიან ბევრ დეტალებზე ამ შემთხვევაში ვერ ვისაუბრებ. არის კიდევ შეკითხვა, მგონი შეგვიძლია დავას დიახი ბოლო შეკითხვაში. მე მაქვს კითხვა, ეს რატიფიცირება, რომელიც 18 ქვეყანა მოახდინა, დარჩენ ქვეყნები, რომლებმაც არ მოახდინეს ამ ასოცირების რატიფიცირება, და მაინტერესებს კონკრეტულად რომელი ქვეყნებია, რომელსაც პრინციპულად აქვს ესე თქვა უარი თქმა ამ საკითხთან დაკავშირებით, და თქვენი სამინისტრო კონკრეტულად როგორ მუშაობს მოსაგვარებლად? დარჩენილი 10-9 ქვეყნი და 9 სახელმწიფოდან ორში მე ვიყავი ორი კვირის წინ და უბრალოდ საუბარი შეეხო ამ საკითხს. ერთი ეს იყო საბერძნეთი და მეორე კვიპროსი. კვიპროსის შემთხვევაში საკითხი შეეხებოდა თარგმანთან დაკავშირებულ პრობლემებს, მაგრამ ჩვენი თხოვნით, რომ ეს შეიძლება საკმაოდ გაჭიანურდეს, ისინი არსებული რედაქციით მიიღებენ და გუში მთავრობა პარლამენტს უკვე გადაუგზავნა კვიპროსში რატიფიცირებისთვის დოკუმენტი, რაც ნიშნავს, რომ შეიძლება პროცედურების გავლის შემდეგ ის რატიფიცირება მოხდება და შესაძლოა ეს რიგის სამიტანის მოხდეს. სამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს სრულად ახალი პარლამენტი მივიღეთ, ანუ პროცესი ჯერ კიდევ ჩემი იქ ელჩობის პერიოდში იყო განხილული და ველოდებოდით შარშანდელი წლის ბოლოსთვის დოკუმენტის რატიფიცირებას. ეს იყო პერიოდი, როდესაც შუა დეკემბერში მათ პარლამენტმა ვერ მოახდინა პრეზიდენტის არჩევნები და გამომდინარე აქედან დაიშალა პარლამენტი და შეირდა ახალი არჩევნები, მოვიდა ახალი ძალა. მაგრამ ჩემი ვიზიტის დროს გამომდინარე აქედან, რომ იქ მუშაობდი, მქონდა მათ შორის ძალიან კარგი თანამშრომლობა სირიზას წარმომადგენლებთანაც პრობლემის პარლამენტში. მაგ პერიოდში საკმაოდ მრავლად უნდა წარმოდგენილი და პრობლემას არანაირად არ ველოდებით, არც საბერძნეთის მხრიდან, უბრალოდ სხვადასხვა ქვეყანაში უკავშირდება სხვადასხვა პროცედურებს, რეგულაციებს და გამომდინარე აქედან ეს შეიძლება გარკვეულ დროსთან იყოს დაკავშირებული. არც ერთ ქვეყანაში არანაირი პრინციპული წინააღმდეგობა ამ საკითხთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ ეს სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა პროცედურებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ თვალსაზრისით არ არის. შესაბამისად, არანაირი წინააღმდეგობა საერთოდ არც ერთ სახელმწიფოდან არ ველით. ძალიან დიდი მადლობა მისი საინტერესო დისკუსიისთვის. კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებით იმას მადლობა გადაუხადო სახელმწიფო მინისტრ ბატონ დავით ბაქრაძეს, იმისთვის, რომ თქვენ გამონახეთ, როდესაც მოგზანდით ჩვენთან. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა. დიდი მადლობა სტუდენტებს, რომ ესე აქტიურად ჩაერთვით დებატებში, დისკუსიებში. დიახ, არა მარტო სტუდენტებს, პროფესორებს და მოგვიწევთ საერთოდ კოლაბორების წარმოდგენილი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ბატონ დავით და მაგითხრათ, ჩვენი ცენტრი, როგორც მოიხსენებათ, არის საგანმანათლებლო კვლევითი ცენტრი, ძალიან აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა თემებზე. ევროინტეგრაცია და ევროკავშირის ასოცირების პროცესის გარშემოკვლევა ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის და კიდევ უფრო მეტად იქნება მომავალში, ვინაიდან ეს თემა სულ უფრო და უფრო მეტ აქტუალობას იძენს. ჩვენ ამჟამად ძალიან ცერეს ვთ მუშაობთ
ოფიციალურად წარმოადგენს ქართულ წრეებს, არ მხოლოდ აკადემიურ წრეებს, არამედ სხვა დაინტერესებულ პირებს ასოცირების პროცესში და თქვენ როგორ ვიცანეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა ეჭება იმას, არ მხოლოდ ინფორმაციის მიწოდებას, არამედ იმის გაგებასაც, თუ რამდენად კარგად ეშლის ბენეფიციარს ამ ასოცირების პროცესის საბოლოო შედეგის მიღებ პირებს, დაინტერესებულ მხარეებს ეს პროცესი თვითონ. ამიტომ ჩვენ ხელისუფლებას გეგმავთ და მუშაობთ ამჟამად იმაზე, რომ მსგავსი კვლევები ჩატაროთ როგორც ბიზნეს წრეებში, ასევე სხვა დაინტერესებულ სექტორებში, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებაში არის მოაზრებული. და შემდეგ უკვე ამ კვლევებზე დაყრდნობით, იმ პრობლემების გამოკვლევებს დაყრდნობით, რასაც ჩვენ მივიღებთ შედეგის სახით, ფიქრობთ აქტიური საინფორმაციო და კომუნიკაციო კამპანიის განხორციელებას. მე წინასწარ დანონსის სახით არ არის ჩვენ ამ პროექტზე ამჟამად მუშაობთ და მინდოდა მესარგებლად გამადელი შეხვედრი თქვენთან და მეთქვა ყველა პროექტის თაობაზე, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ თქვენი სამინისტრო ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი შეიძლება იყოს მსგავს პროექტში, ისე როგორც ხოლმე უცხოები, და მეტი თქვენთან ძალიან აქტიურ თანამშრომლობას, როგორც ამ ისევე სხვა მიმართულებით, ის შეხება სტუდენტებთან და აკადემიურ წრეებთან დიალოგს. Ich habe das Gefühl, dass ich mich nicht mehr so gut fühle.